მე ხის გავარდნას გამდა. ეს ამბა, ჩემთვის კი არა, მთელი სოფლისთვის და ვინც კი იყო ჩემ საახლობლო, სამეგობრო, ჩემი თუ ჩემი შვილის თუ. იყო საღამო, როდესაც სახლში ვბრუნდებოდი და კლინიკაში მითხრეს, რომ ყვალიდან მოყავდათ საკმაოდ ძიმე პაციენტი, ახალგაზრდა ბიჭი. შემოყვანისთანავე ჩაუტარდა თავის ქალას კომპიუტერული ტომოგრაფია. პაციენტს მიღებული ჰქონდა თავის ტრავმა, ბლაგვი საგნით. მდგომარეობა ფასდებოდა როგორც კრიტიკულად მძიმე. იყო ღრმა კომატოზური მდგომარეობაში, მართვით სუნთქვაზე. და აი 28 აპრილიდან აქ დრო არ მუშაობთ. თავის წინის თეთრი ნივთიერება პრაქტიკულად გამოდიოდა მოტეხილი ძვლის ფრაგმენტებიდან. სასოცხოჩვენებით გადაწყდა პაციენტის შეყვანა საოპერაციო ბლოკში. ინტრაოპერაციულად გამოვლინდა მრავლობითი მოტეხილობები თავის ქალას მარცხენა ნახევრის. მოტეხილი ხაზი გადიოდა სინუსებზე, რომელიც დამატებით პრობლემას წარმოადგენდა ოპერაციისას. ყველა სიქ არ არსებობს ერთანი მომვლელი რაღაცა. ყველა იყო უმაღლეს დონეზე მობილიზებული და ყველა იმას ცდილობდა, რომ ეს ნიჭიერი ახალგაზრდა კაცი გადაეწინა. ჩაუტარდა სუბდურული ჰემატომის ევაკუაცია. მარცხენა მხრივი შუბლთხემ კეფს აფეთქლის რეზექციული ტრეპანაცია. ოპერაციამ საბოლოო ჯამში ჩაიარა დამაკმაყოფილებლად. რაც კი საქართველოში დღესასწაული არის, ამ ოჯახში არის 9 ივნისი, ყველაზე დიდ დღესასწაულად ითვლება. შვილის ხმის გაგონება. პაციენტი საბოლოო ჯამში კლინიკიდან გაიწერა გაუმჯობესებულ მდგომარეობაში, ამ ეტაპზე გადის რეაბილიტაციის კურსი. და გააგრძელებს თავის აქტს, ალბათ დადგება ის ბედნიერი დღე, რომ იგი თავის ფუნქციას დაუბრუნდება.